გარემოს ეროვნული სააგენტოს ცნობით 16 აპრილს საქართველოს ზოგიერთ რაიონში სითბოს ფონზე ხანმოკლე წვიმა და ელჭექია მოსალოდნელი. აღმოსავლეთ საქართველოში შესაძლებელია სეტყვაც ჰაერის ტემპერატურა დღის საათებში დაბლობსა და ბარში +20 +25 გრადუსი იქნება. ფოთში 17 აპრილს დღისით +12 +14 გრადუსი იქნება, ხოლო ღამით +11 +13. დღის განმავლობაში მოსალოდნელია ხანმოკლე წვიმა. 18 აპრილს დღისით +22 +24, ხოლო საღამოს +13 +15 გრადუსი. დღე უნალექო ჩაივლის, საღამოს მოსალოდნელია ხანმოკლე წვიმა. 19 აპრილს დღისით +16 +18 გრადუსი, საღამოს +18 +20. დღე უნალექო ჩაივლის, საღამოს ხანმოკლე წვიმაა მოსალოდნელი.